სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინისათა ამინ ჩვენთან არც ღმერთი დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის დღეს არის დიდი სამშაბათი და ნების შვიდეულის სამშაბათი თქვენ მოისმინეთ რომ აი დღევანდელ საკითხავებში ყურადღება გამახვილებულია მეორედ მოსვლასთან დაკავშირებულ მოვლენებზე. Და აი მაცხოვარი ამბობს, რომ როგორც ნოეს დღეებში იყო, რომ წამდნენ, სვამდნენ, იდიდნენ და ასე შემდეგ, ანუ თავის საქმიანობას არ წყვეტდნენ და შემდეგ მოვიდა წარღვნა, ასე იქნება მეორედ მოსვლის დღეებში. ადარებს მეორედ მოსვლის დღეებს, ნოეს დღეებს. და თქვენო ემსგავსეთო ისეთ ადამიანებსო, რომლის ბატონიცო წავაო სადღაც შორს და დატოებს აქ მსახურებს და არ იციან რა დროს დაბრუნდება ამ სახლის უფალი. არ იციან. შუაღამეს მოვა, შუადღით მოვა, დილით მოვა, არ იციან. ამიტომ უნდა მსახური ფხიზლობდეს, რომ ბატონი რო დაბრუნდება, მაშინვე გაუღონ კარები. და თუ ეს მსახური დაიწყებსო სხვა მსახურების ცემას, ანუ თუ იფიქრებსო, რომ არ მოვა ეს მსახური, აგვიანებს, არ მოვა ბატონი, აგვიანებს და დაიწყებს კიდე მომთვრალეთა თანა, ესე იგი ქეებს და დროსტარებას, ანუ ლოთებთან დროსტარებას, ანუ მაშინ მოვა უფალი და დაიჯებაო ასეთი მსახური. მოვა მაშინ, როცა არ მოელოდება, იმიტომ რომ მას გონია, რომ აგვიანებს, არ მოდის. ანუ აქ აი ჩვენ რა შეგვიძლია, რომ ახლა გამოვიყვანოთ ჩვენთვის სასწავლად, რომ ჩვენ შეიძლება ვფიქრობთ, რომ აი დღეს არ იქნება ჩვენი გარდაცვალება. დავუშვათ ახლა ავადგავხდით. ეს ავადმყოფობა არ იქნება ჩვენი გარდაცვალების მიზეზი. დავუშვათ სადღაც ჩავჯექით მანქანაში და გზაურობთ. ფიქრობთ, რომ ეს არ იქნება ჩვენი გარდაცვალება. მაგრამ რა ვიცით, აბა რომელი იქნება? რაღაცა ხო გახდება მიზეზი. ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ადამიანი რო ფხიზლობდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ აი დაუშვათ დილით გაახილა თვალები და თქვა, რომ მადლობ ღმერთო, რომ აი ერთი დღე კიდევ გამიტანე. იქნებ დღევანდელი დღეა ჩემი გარდაცვალების. ანუ უფალთან შეხვედრის დღე იქნებ დღეს არის. ამიტომაც უნდა ილოცოს ადამიანი. იქნებ დღეს უნდა წარსდგეს ღვთის წინაშე. აი შაბათკვირა მოდის დაუშვათ. Ну, ახლა აღდგომა მოდის და ისედაც ადამიანები აპირებენ, რომ სულაც ერთი წლის დაკარგულებიც კი რომ მოვიდნენ და ეზიარონ, მაგრამ ნებისმიერი აი შაბათკვირა მოდის. ადამიანი ფიქრობს, რომ მოდი ვეზიარები ამ შაბათკვირას. იქნებ ეს ბოლოა. ეს მითაირასია საქმე. ეს არის ციფხიზლე. სადღაც ჩაჯდა ტრანსპორტში, მიდის, სულაც ახლოსო მიდის, რამდენი უბედური შემთხვევები ხდება, ავტოავარიაში რო ხდება, მაგდენი არც ერთ ტრანსპორტში არ ხდება. ხო და იქნებ ეს ბოლო მგზავრობაა ჩემი, რა ვიცი, აბა როგორ იქნება. ამიტომაც აი ყველაფერში ადამიანი რო იფიქრებს, რომ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ყველგან და ყველაფერში გულგახეთქილი დადიოდეს, რომ ვაიმე დედა, ეხლა რომ აღარ მივიდე იქ. არა. უბრალოდ უნდა დაფიქრდეს, რომ მისი სული არის მომზადებული ღმერთთან შესახვედრად. აი ამაშია საქმე. აი მოვიდა საღამოთი სახლში, მთელი დღის შთაბეჭდილებებით თუ რაღაცა ემოციებით თუ რაღაცებით დატვირთული ცოდვებით თუ ფიქრებით დამძიმებული, მოვიდა სახლში და უნდა დაიძინოს. რო იფიქროს, რომ ღმერთო, იქნება ეს ბოლო დაძინება, ბოლო ღამე. ამიტომ ილოცოს გულით, შესთხოვოს ღმერთო, შემინდე, მაპატიე. ხა იმ წუთში შეიძლება მოძღვარი ვერ ნახოს, მაგრამ ღმერთო, შენ მაპატიე, აი ესე და ეს შევცოდე დღეს, აი იმ ადამიანს ესე გაუწყერი, იმის ესე შემშურდა. იქ ესე ცუდად მოვიქეცი, აქ ესეთი ცუდი ფიქრები მქონდა.
Aia se hată bistina și rota dgeba, să ne-am dat gheba, să avem o sloță. Tu ai rog, mertu, aia se iese șemeșala, da. Și în mapa tie, moment ci zala rușeu, ți-o aluiesc, cam o astor. Numitor, romeligat sa dge, bolu agmoçteba, romeligat sa game, auțile blat, bolu agmoçteba. Deci, eu am că cu faltan și sa hodrat, ce ni suli unde mă am zadat. Nahet rogor am vops, da uitme psalmon. Canuem zade da ara șeudzut unde, rame tu vimar henmem sneba nișeni. Anu cavem zade meg mertan și sa hodrat da ara șeudzut unde bulu aramit. Radgan meg tism snebe bitu tschorob dio. Ce ai ce ce ni suli rogor unde mă am zades. Una veți să dotru, ce am scovel dreul tschore bașim. Ce am tschorob tu ara tism snebit. Ai am așa să fac. Dreundul Sahare pe șechi de ramdeni mei monacati sau echitret moclet. Ișiți mi-au red mosul asta ni copoile, dacă au și rebuli. Ai magalitat? Igavi atic al tulise Sahare. Am igavi ce nu fali goasta au lisrom. Ii calțule bii, cum ne neseni, siți mi inditat are bine scorebas. Magram moțale bii sa cum e bii ar condat. Am itomat hutimat gani, gadar ce au isat conda, este moțale bii sa cum e bii? Hutita isagean. Și am de giga uicorom, upalma, batonma, taurica, verțcli, zox, atimista, zox, huti, zox, erti. Hoda? Zogma ișroma, gamraula, zogma taizara. Anura, ce am mertma, mocța, ragața, nici, ragața, talanti, ragața, ce s-a zlebloba. Tunda ca ai vigața, morțmunem șobeli mista, eset, tizgan mica muli nici. Vigața samsahul și morțmune tanam șromeli mista. Este cu tizgan moțemul ei mitoroșe, că caus magalit, visa ce ghidile am ibat, vizgane ce ghidile era gat gaigo. Da, ușat, mocța ei mista scalobaro, șen suban și tazarit gas. Olgan huart gas, olgan huarari mocmedit tazari, odrorom, este egim, tschetidan, hașuram de act tazari ariho s-a iertat. Am hareș, ariho. Chod es chod scalobă e cam denit adzariro. Aș gmertizgan moțemuli nicia. Gmertizgan moțemuli nicia. Ropela sahși sahare baudes. Ico droro tuit sasuli ropire bitski. Romar condat. Chelit icerdne. Sadgat nahulobne icerdne. Rom condat sahare. Dar mai etkin. Dagan es dresni. Chtis scalobă e ari naiv naiv. Chod ebit daimiti ro gamosuli sahare ba redacție bit. Ise dat garda amisa qvela adamianshi devs ragats iseti khtisgan chadebuli rats manunda gaamravlis da moakhmaros sakutari sulis gadarchenasas da moqasis ketil dgheobasats qvela adamiani ragatsa misit modis samtsutis sopeshi shemtkhovit da tqvilat aravin ar modis ro modis adamiani gmert chapikrebuli aks ro am adamianma es unda gaaketos. Da tu ies adamian gamoizieps khutis nebas da sheasrulebs rogor tsayam khutis mimgeba da oris mimgeba ro gamravles isinits moismena khutisagan ro ketil monao sartsmno da sakhiero da sartsmno tsirets zeda ertguli iqav mravas da zeda dagadgen shen an radgan im tsireshi rats shen mogendo iqav ertguli shen mravas da dagadgen. Da, visat certi talenti mista, da man argamoi genes, mas chamu artis, da roi gitre, chamu arti to da mieci visat ati auxo, da eu ne vin romas tu cu ati auxo, ho da visat auxo, mas gide upro mie mateba, anu vis șromov samraul eptavis nic, mie mateba, da visat ara auxo, da visat goniaro auxo, isit aertmeva, esmita irașieza. Ai magalita trai golismo. Și ghidzile adresrom, tazarșit iroze mihvid. Și în goniarul, gaxe și să-ți leblu. Are ruara că te bisit să gertme. Vigat sau ad gahteva, vigat sau ad gahteva sa-ți horebla. Sa ad gahteva tazari și ele vă drobit, sa hureba și ce de sa era vă. Anurat gaxe, la ce să-ți leblu, bă, sunt gamo ihenu. Imitor, ochtiți în așa roț ard gebiciun. Am cu ala prizgamă, mă bă githeb. Romșen roșe gețloes, rato era gheteb. Dacă îți fac un kit de igi, vei mai urât măsul ăsta, dacă au și rebul, mănâncă ce iasă țăriero. Ornii i-knebiano,
ცისქვილშიო ერთ წაიყვანენო და ერთი დარჩებაო ანუ წარმოიდგინეთ აი ორი ადამიანი ცისქვილში მუშაობს და ახლა რა ერთი იტყვის რომ მე სამუშაო მქონდა ამიტომ ვერ მოვდიოდიო და მეორე ესე მსგავსი მსგავსით განიკითხება შენ როგონია რომ შენ ასე ხარ და მაგიტო ვერ ახერხებ შენ სულზე ზრუნას გამოჩდება შენნაირი შენნაირი სოციალური ფენის ადამიანი თუ შენნაირი დასაქმებული თუ შენნაირი ჯანმრთელობის თუ შენდენი შვილები რო ყავს და ასე შემდეგ ის აკეთებს ამიტომაც ამბობ ცისქვილში ერთ წაიყვანენ ანუ ცხონდება და მეორე დარჩება ორნი იქნებიანო ველათო ანუ მინდორში მუშაობენ ერთი წაიყვანენ მეორე დარჩება და ასე ჩამოთვლის და ბოლოს აი ეს გამყოფი ხაზი იქამდეც კი გადის რომ ორნი იქნებიან სარეცელზეო და ერთ წაიყვანენ და მეორე დარჩება ხო და აი ამაშია საქმე რომ ის კი არა რომ მიზეზები მოვიგონოთ არამედ საშუალება ეძება იმიტომ რომ ერთი შენნაირი წავა და ცხონდება და მეორე შენ შეიძლება ვერ ცხონდე შემდეგი ადგილი იყო კიდევ მეორედ მოსვლასთან დაკავშირების როდესაც უფალი დაბრუნდება როგორც მწყემსი გაარჩევსო თავის ცხრებსო და თქვენ იცით ახლა ეს მე ახლიდან აღარ მოყვები იქაც ადამიანს ღმერთი მოწყალების საქმეებს მოკითხავს როგორ შეიყვარა მოყვასი როგორ დააპურა მოყვასი როგორ მიიღო უცხო ადამიანი საავადმყოფოში თუ საპყრობილეში როგორ მოინახულა ანუ ქრისტიანობა ნახეთ რაზეა რომ მოწყალება გააკეთო ქრისტეს მიემსგავსო წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს რომ ყველაზე დიდი მოწყალება არისო ქადაგება და არა მარტო ხორციელად დააპორო არამედ სულიერადაც ასწავლო გამართო ვიღაცას და ყველაზე დიდი ქადაგება არის მოწყალება ანუ შენს ქადაგებასაც მაშინ აქვს ის შენ როცა ხედავე რომ ვიღაცა მართლა გიყვარს ვიღაცას მართლაც ეხმარებ ამაშია ჩვენ აი ღამის 12 საათიან ლოცვაში ასე ვამბობთ რომ შვიდგზის ლოცვებში აჰა ესე რა სიძე მოა შუა ღამესა და ნეტარარს მონა იგი რომელი იპოვოს მოღვიძარეთ ხოლო ვაიარს მონისა მის რომელი იპოვოს უდებებით აი სიძე ქრისტე იგულისხმა მოა შუა ღამესა ანუ იგულისხმება როცა არ ელოდებიან ადამიანები სახლის უფალმაო რო იცოდესო ქურდი როდის მოვაო ის ფხიზლად იქნებოდა რომ დახვედროდა რომ არ დაენებებინა სახლის გაქურდა ვინმესთვის მაგრამ ჩვენ არ ვიცით უფალი როდის მოვა რომელი ამასთან თქვა იქნება ბოლო ეგ ჩვენ არ ვიცით ასე რომ აი ღმერთმა მოგვანიჭოს სიფხიზლე რომ ყოველთვის თითოეულ ადამიანთან აი დამშვიდებული ურთიერთობა ჰქონდეს არ ჭირდებოდეს რომ ვინმე გაიაროთ და თვალის ასარი დებელი ქონდეს ვინმესთან აი გულწრფელად შეგეძლოს რომ შეხედო თვალებში და როდის შეხედა როცა შენი სინგისი მის წინაშე იქნება სუფთა დამშვიდებული იყოს სიფხიზლე გულისხმობს იმას რომ აი ყოველთვის რაღაცა ცოდვა რო გაქვს შეინანო ეს ცოდვა მით უმეტეს დიდი ცოდვა თუმცა მარტო დიდ ცოდვაზე არ არის ეხლა 100 კილოგრამს თუ აიწონის ერთი დიდი ლოდი და პატარა კეთების თუ იგივეს აიწონის ერთი და იგივე არ გამოვა ხო და ის მცირე ცოდვებიც არ უნდა გადადო როცა გაქვს შესაძლებლობა უნდა მიხვიდე და შეინანო ღვთის წინაშე და მოწურის ხელით მიიღო ღვთისგან შენდობა და ეზიარო ესე ეს არის სიფხიზლე ღმერთმა განგებ დაფარა როგორც მინდა იოანეს წინელი ამბობს განგებ დაფარა ჩვენთვის ჩვენი გარდაცვალების დღე და ეკლესიის ისტორია მხოლოდ თითოეულ შემთხვევას იცის რომ ადამიანებმა იცოდნენ როდის უნდა გარდაცვლილიყვნენ წმინდა მამებზე ლაპარაკი რომელსაც ღმერთი გაუმხელდა როდის უნდა გარდაცვლილიყვნენ იმიტომ რომ მათ ეს ცნობა არ დააზიანებდათ ჩვენ დაგვაზიანებს ეს ცნობა ან სასოწარკვეთილებაში ჩაგვაგდებს და ანუ უდებებაში ჩავაგდებს სიზარმაცეში რომ ჯერ 80 წელი წინ არის და ადროს მაღაზა ფიქრია იტყვის და თუ გაიგებ რომ ერთი კვირის შემდეგ არის გულიც გაგისკდება და ყველაფრის იმას დაკარგავ ესე იგი ხალის და და ვისაც არ დააზიანებდა ღმერთმა კიდევაც გამოუცხადა ეს დღე ჩვენ არ ვიცით ამიტომაც ყოველთვის ადამიანი მზად უნდა იყოს იმიტომაც რომ
გარდაცვალების დღეს, როგორც სულიერ მდგომარეობაში შეხვდება ადამიანი, ისეთი წარდგება განკითხვის დღეს ღვთის წინაშე. აი ამიტომ აქვს დიდი მნიშვნელობა. ერთმა დალოცულები და გახარებულები გამოვიდა.